Batumi, პირველ საერთაშორისო და რუსეთის მეოთხე კონგრეს ენდოკრინოლოგია და ახალი ტექნოლოგიები მასპინძლობს სასტუმრო შერატონში პოსტსაბჭოთა და ევროპის ქვეყნების წამყვანი 600 უროლოგი. ჯანმრთელობის ცენტრ მედინაში მიმდინარე ოპერაციებს პირდაპირ ეთერში დააკვირდება. Როგორც კონგრესის მონაწილეები ამბობენ, შეხვედრა მნიშვნელოვანია პრაქტიკული მომზადების და გამოცდილების გაზიარების კუთხით. კონფერენციის გახსნას აჭარის მთავრობის თავმჯდომარე და მინისტრთა კაბინეტის წევრებიც დაესწრნენ კონგრესი დღეს გაიხსნა და სამ დღეს გაგრძელდება. Რუსეთის მეოთხე კონგრესის ბათუმში ჩატარების ინიციატორი და თანაორგანიზატორი კლინიკა მედინა. Იქნება ოპერაციები ჩვენს კლინიკაში და პირდაპირ ონლაინ გადაიცემა შერატონში, რომელსაც უყურებენ სპეციალისტები. ეს კონფერენცია ხელს შეუწყობს ექიმების პრაქტიკულ მომზადებას იმისათვის, რომ ყოველი ახალი დანერგონ მათ თავის ქვეყანაში. დაახლოებით 10-მდე ქვეყანა არის წარმოდგენილი, როგორც პოსტსაბჭოთა სივრციდან, ასევე ევროპის სხვადასხვა ქვეყნებიდან წარმომადგენლები. სულ არის 600-მდე დელეგატი. არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი რეგიონისთვის, როგორც ამ ტურიზმის განვითარების კუთხით, კონფერენციების და სამედიცინო მიმართულებით, ასევე ჩვენ რეგიონში ამ მიმართულებით ჩვენი სპეციალისტების პრაქტიკის კუთხით ცოდნის ამაღლება. ეხება ქირურგიას, ენდოუროლოგიას, მინიინვაზიურ ქირურგიას, თანამედროვე აპარატურებს. ფიქრობ, რომ დიდმნიშვნელოვანი იქნება მიკროსებისათვის, არა მარტო საქართველოს, არამედ მთელი რეგიონისათვის, ამიერკავკასიის, აქ ბევრი წარმომადგენელია სხვადასხვა ქვეყნებიდანაც.